გამარჯობა. გამარჯობა. მეგობრებო, პირველ რიგში თქვენ მოგესალმებით და ბუნებრივია მე როგორც ჩვენს ნაყურებას, რომელიც დღეს მობილიზებული უნდა იყოს. ნამდვილად, დღეს გვაქვს ყველაზე საპასუხისგებლო დღე სხვა შუადღეში. იმიტომ რომ ძალიან დიდი რამე მოვინდომეთ, ასე ვთქვათ, ხო, ყველა მერთად და ინიციატორი აგერგვიზის ავთოთავის ნაწილს თვითონ მოყვება. უბრალოდ მე ვიტყვი სხვა შუადღის სახელით, რამხელა რამ გვინდა რომ თქვენი დახმარებით განვახორციელოთ. გადავწყვეტ რომ დავეხმაროთ უკრაინელ ბავშვებს, რომლებიც არიან დაზარალებული და ამ ბავშვებს ყოველდღურად ემატება ახალი ნაკადი ბავშვების. ძალიან ცუდ ამბებს უბრალოდ არ ვიტყვი, ძალიან გულსაკლავს. მაგრამ ყველა ვიცით ეს და ალბათ საშინელ განცდებში ვართ ყველანი, თუმცა დღეს მოდით ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ, რომ უკეთესობისკენ წავიყვანოთ მათი ყოველდღიურობა, ყოველ შემთხვევაში რამდენიმე დღე მაინც. ამაში ძალიან გვჭირდებით თქვენ, ახლა ჩვენს ეკრანზე და მთელი დღევანდელი ეთერის განმავლობაში იქნება მითითებული ანგარიშების ნომრები, რომელიც არის ახლა გახსნილი და ყველასათვის ხელმისაწვდომი და ნებისმიერი თანხის სურვილს შეუძლია ჩარიცხოს ამ ანგარიშებს. მთელი კვირის განმავლობაში შემდეგ ხუთშაბათამდე იმისათვის რომ შეგროვდეს რაღაც გარკვეული თანხა, რომელიც შემდეგ აუცილებლად ჩავა ადრესატებამდე. ეს ადრესატები კი როგორც გითხარით არიან უკრაინელი ბავშვები. ეხლა ეს ინიციატივა რაც იყო ყველაზე ესე ვთქვათ ლოკომოტივი ჩვენი დღევანდელი ხუთშაბათის. ჩვენ შემოგვიერთ და ქართველი დიზაინერები ინიციატივა იყო ჩემი და სხვა შუადღის და ძალიან გვინდოდა რომ ბავშვებს დახმარებოდით, რომლებიც ნუ ვიცით საოცარი თემა, რომელიც ძალიან მძიმე და ძალიან რთული ნამდვილად და შემოგვიერთ და დიზაინერები, ეს არის ლალო, კი ბატონო, თამუნა ინგოროყვა, კი ბატონო, ქეთი ჩხიკვაძე, კი ბატონო, ბესარიონი, კი ბატონო, ანუკი, ნინა ზარქუა. ეს ცნობ ხო ყველას? ავთანდილი. თვალი დაიყვება. სიმპლისიტი, სიმპლისიტი. მატერიელი. მატერიელი, დოცი, ჯანაშიო, ქეთი ჩხიკვაძე თქვი, ჯანაშიო თქვი. გამიმეორებთ კიდევ ბევრჯერ. და რაში შემოგვიერთდა აი ეს რომ ახსნათ კარგად რომ აყურებელმა გაიგოს. ანუ ეს არის კოლექციები, კი ბატონო, რამოდენიმე ნიფტი და გაიყიდება სიმბოლურ ფასებად. მე წარმოვადგინე კოლექცია, რომელიც ჯერ მაღაზიაშიც არ არის. ანუ ახალი კოლექცია შენი მხრიდან. აუ ნახო, შეიძლება მივიდე ნახო. ნახოთ. და ასევე ყველა დიზაინერმა ცნობ წვლილი კი ცნობ ხო ცნობ გამიკეთე რა პრეზენტაცია მე პატარაზე მოიწონეთ ქრისტინე ისე ყველა რო შენ უნდა მოხვდე ქრისტინე მიხვით ხო რომ უჩემოთ არაფერი არ გამობა თუნებას მომცემთ ვიტყვი როგორ შეიძლება აი ამ სილამაზეები შეძენა რომელიც ქართველი დიზაინერების მხრიდან არის სპეციალურ ფასად ასე ვთქვათ გამოტანილი ჩვენს Facebook გვერდზე სხვა შუადღის Facebook გვერდზე შეგიძლიათ აი ჩვენს Facebook-ის შემძანდეთ ამ ჩვენს Facebook-ზე ნახავთ თითოეულ ერთეულს ამ სამოსის ფოტოებიც არის რომლის ქვეშ არის რა ზომა არის ეს ყველანაირი ინფორმაცია რა ზომაა ეს ჩვენი სამოსი და უშუალოდ რა ღირს და თან უნდა გითხრათ რომ ძალიან დიდი შეღავათით არის ეს ფასები და გამოდის ორში, ორი ერთში, თან სასრულელი ნიფტი შეძენა, თან ავტომატურად ხელმოქმედება. ან მაგალითად მომხმარებელს და ვინც არის დაინტერესებული, ეს არის პირველი ხაზის კოლექცია, რომელიც ჯერ მაღაზიებში არდევს და არის მისი სიმბოლური ფასი 200 ლარი. კი ბატონო. ან 200 ლარი გაამრავლეთ ხა ძალიან ბევრზე. ბევრზე და მიხვდებით რომ ეს ეს არის მარტო ღილების და რა თქმა ეს თანხა თლიანად მოხმარდება იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ეხლა ჩვენი დახმარება. აი ეს მინდა რომ კარგად გაიგოს შემო მაყურებელმა, რომ ნებისმიერი თანხა რაც შემოვა ანგარიში, რომელიც ახლა წარმოდგენილია თქვენს ეკრანებთან, ეს არის საქართველოს ბანკის და TBC ბანკის ანგარიშები. ნებისმიერი თანხით, ნებისმიერ მსურველს, ვისაც აქვს სურვილი, რომ გვერდში დაუდგეს უკრაინელ ხალხს, შეუძლია გადარიცხოს სულ ერთია რა თანხა იქნება ეს. და დავათვალიერებით. დავათვალიერებით. შეიძლება რომ სხვა დიზაინერების კოლექცია, ეს არის ანუკის კაბა. კი ბატონო. ასევე სიმბოლურ ფასად. ან სადღაც 300 ლარი. დიახ.
იქ ავაწყე ავთანდილის ანუკის Simple City-ს და ზარკუას ეხზე ლუკი მთლიანი ლუკი აქ არის თამუნა ინგოროყვას საოცარი ჯინსები რომელიც აი არაჩვეულებრივია ლალოს მოსაცმელთან ბესარიონის აი გამოგაცდებით ყველაფერს მოგაცდი აი ნახე ნახე ჩაცვის შიგნით აი მე ამის რეალური ფასი თქვა რა ხე ის მომენტში 2720 ლარი ამ პალიტოს ღირებულება და მე არ ვიცი. და სიმბოლურ ფასად 400 ლარად. და 400 ლარად იყიდება ხო რა ვიცი 90%-იც არ გავა. 80% ფასდაკლება. თუ კარგად ვერ ყვევი მათემატიკაში. აქაც ნახე მატერიალის კოლექციები ვიცით ყველა, ხო? საერთაშორისო მატერიალის და ნუ ესეც სიმბოლური ფასი 200 ლარი. უი მართლა? კი. რაც უძომებია. მოკლედ, ამბავი იმაში მდგომარეობს, რომ დიზაინერებაც იმიტომ გა ესეთი ფასები დაადეს, რომ იყოს თქვენთვისაც ხელმისაწვდომი და რაც თავარია. აი გასასვლელად მაგალითად კე იმ ანგარიში რომელშიც სადაც გროვდება უკრაინელი ბავშვებისთვის თანხები. როგორც აღმოჩნდა ძალიან ბევრი რამ ჭირდება. ჩვენ გონია რომ რაღაცებს ვაგზავნით და სამყოფია ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ირკვევა, კიდე ძალიან ბევრი საჭიროება აქვს. წყლიდან დაწყებული არაერთი სიცოცხლისთვის საჭირო პროდუქტი, მედიკამენტი თუ საფენი იქნება თუ საკვები ჭირდებათ. ნახე. გასასვლელი ეს არის ქეთი ჩხიკვაძის. ოი რა ლამაზია ეს ორეულიც. ხო? იცი ამის ფასი? არ ვიცი. Ну, ესეც სიმბოლური ფასი. თავისთავად, როგორც მივხვდით, ფასები არის ალბათ ძალიან ძალიან სიმბოლური. აბსოლუტურად სიმბოლურია. თანხა შეგროვდეს და იმისათვის, რომ თქვენთვისაც იყოს მომხიბვლელი ამ თანხის საფარჩო. აი ამ შარვალთან ნახე, შეგვიძლია აი გვანცა ჯანაშიას მოსაცმელიც. მივა ყოველთვის. და ნახეთ ხო, თუნდაც აი ეს ნახე სამი ფერი ერთად ეს თამუნა? არა, ეს არის მატერიალი. მეგობრებო, დრო საკმაოდ ბევრი გვაქვს იმისთვის, რომ არაუჭერელოთ მაყურებელს თვალი, ასე რომ არის ჩანთები, ეს არ დამავიწყოთ, ამევიწყოთ. ჩანთებიც არის პატარა ჩანთები. აი ნახე, აი ამ ფეისბუქზე ნინა ზარკუას ჩანთები ძალიან საყვარლები. ნახე, რა კარგი იქნება. გა, აბა ჩვენე ჩვენს მაყურებელსაც. აი ესე და ნებისმიერ წეულებაზე შეგიძლიათ წახვიდეთ, ესეც სიმბოლური ფასი გამოდის 200 ლარი. დინას ნაწარმი ვიცით, როგორი ფასებით არის? ამიტომ ავთო ორი წამი უნდა გვიყურონ აუცილებლად, აუცილებლად უნდა გვიყურონ.